როგორ ხართ? მოგვენატრე ხო და გამოვჯდები ეხლა თქვენთან. ვაიმე, სწრაფად მიდის მესენჯები მეგობრებო. დღეს მიდიხარ? კი, აი ეხლა დავალ ტაქსში და მივდივარ. ყველა არისო მითხრეს მოსული და მე ცოტა დამაგვიანდა, რა ყოფილა. ისე სულ ამოდიხარ, მაგრამ გუშინ აი მე ვერ ვასწრებ, წინ მიკნება დღეს. წესით უნდა იყოს კი. აა, შენ დედოფალი ხარ, ბოლოს მიხვალ. ლორენცოც დაბრუნდებოდა, არ ვიცი მეგობრებო. ჩემი ცხოვრება. რა ლამაზი ხარ, მადლობა. მე მგონი იქნება ბავშვებო სტრიმი დღეს. ფული კი მიყვარხარ ლელო, ახალი მონაწილე გემატებათ. ძალიან კარგი იქნება თუ დაგვემატება. აღარ მოგვიწყენ. ბოლო პერიოდი ცოტა მოგვწყინენ. საინტერესო მონაწილე თუ იქნება ვინმე, კარგი იქნება. ძალიან ლამაზი ხარ, მადლობა. დიახ, არისო. მეგობრებო, მე არ მაინტერესებს ადამიანი, ჩემამდე რას და როგორ აკეთებდა და რა შეცდომები დაუშვი, რა ჩემთან არ დაუშვავს, არ დაუშვი არაფერ შეცდომა. შესაბამისად, დიასას ნუ ლანძღავთ ჩემს ლაივში, ძალიან გთხოვთ. ძალიან მიყვარხარ დავაფოლოვე ნიკოლოზ ლელო. მიუხედავად ჩემი, აი მე რატო ვერ ავდივარ ხალხო? ვიცე და ლელო, მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემის შენს მიმართ, ბოლოს ძალიან ჩაიჭერი მეგობრობის არქმა. მეგობრებო, საერთოდ არ ჩავიჭერი ბონდოსთან, ბონდო ჩაიჭრა ჩემთან, სიმართლე ხო გითხრათ და რატო ჯერ ერთი მარიამიც იჯდა სკამზე, რომელთანაც მე გავხდი ხმის ლიდერი და ვინ იფიქრებდა რომ ლორენცო მარიამს ვერ აჯობებდა, აქედან დავიწყოთ. მერე იმით გავაგრძელოთ, რომ მე გარკვევით ავხსენე ლორენცო რატო დაჯდა სკამზე. თუნდაც ბონდოსთან ერთად და თუნდაც ჩემთან ერთად რო დაჯდეს, ანუ უკაცრავად რა მართლა რატო წაიღო უკვე ბონდო მაგაზე უაზრო საუბრით და დავინახე მართლა მისი რეალური სახე. მე ნაწყენი ვარ. ადამიანთან რომ მეგობრობ, ხო? არაფრის გამო ხაზი არ უნდა გადაუსვა რა და ესე იგი გამოდის რომ მთელი ეს პერიოდი მეთამაშებოდა და რაც ვერ მიიღო ის რომ რაც უნდოდა ის რომ ვერ მიიღო, ამიტომ არის ეხლა ესეთ დღეში რა. ძალიან გთხოვთ რა, ვინ ვისთან ჩაიჭრა, ცოტა გაერკვიეთ და ისე დაწერეთ. წარმატებები, მადლობა. ქუთაისელებს რაც განაცხადეს სწორი. რა ჩვენ მოგიგებთ, რადგან დიასა ჩვენ მხარეს იყო. მეგობრებო, რაც შემოსულები ვართ, მონაწილეების 90%, რა ვიცი, ყველა ფიქრობს, რომ თვითონ მოიგებს, ანუ აბა რისთვის არიან ხო შესულები ამ პროექტში. ქუთაისელებმა რაც თქვეს, იყო სრულიად ნორმალური. და ლელო არის ჩვენს გვერდით, ხო, დიას არ ცნობილი არ იყოს და ვინმეზე ეთქვათ, რომ ჩვენს გვერდით არის და გვალეშიკობს და მენტალურად გვამხნევებს და ასე შემდეგ, ანუ მაგაზე პრობლემა იქნებოდა? არა, ხო, რა თქმა უნდა. რა შუაშია, მერე რა რო ეგ თქვეს? ნორმალურია ხალხო, რა პრობლემაა მაგაში ვერ ვხვდები მე მეცინება. ლორენცოს რო ედო ეგ ვიდეო, ქუთაისელებს და მერე თავის ვიდეო, აი ჩემი კომენტარი არ ვიცი ნახეთ თუ არა, აი სიცილები მიწერია პროსტო, აი სასაცილოა ჩემთვის, აი ესეთ უაზრობაზე, რომ შეიძლება, ანუ არ უნდა თქვა, რომ მოიგებენ. არ უნდა მისცენ თავიანთ გულხრჭნევად კი ვარ მოტივაცია, რომ კი ჩვენ მოვიგებთ და ჩვენს გვერდით არის დავუშვათ დიასა, დავუშვათ ლელო, დავუშვათ პეტრე, დავუშვათ პავლე, რა პრობლემაა? ბავშვებო,. მოსწრობს, ვერ ვკითხულობ თქვენს SMS-ებს. ნუ უზრდელობთ, ძალიან გთხოვთ, ნუ რა ვიზე ჩემს ლაივში, ძალიან გთხოვთ. სახლში დაახლოებით, აი ეგ უკვე ტაქსში ვარ და რამდენ ხანში მომიწევს მისვლა, ალბათ ნახევარ საათში. თქვენს SMS-ებს და მე არ მიყვარს SMS-ებს. კოცნით გვიყვარხართ და შევხვდებით მალე..